გადაცემის წარმმდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ. მოგესალმებით მეგობრებო, თქვენ უყურებთ პოკერის YouTube ლიგის ფინალს, მეორე სეზონის ფინალს. მე ყველა მონაწილეს ვუსურვებ წარმატებას. და კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ გაგვიცნოთ და მაინტერესებს, ვის აღიქვამთ დღევანდელ ფინალის მაგიდაზე კონკურენტად. გამარჯობათ, მე ვარ გიორგი კორძაძე, მუსიკოსი, ჯგუფი 1/4-ის სოლისტი და ძალიან მიხარია, რომ საფინალო მაგიდაზე მოვხვდი. რაც შეეხება თამაშს, ანუ გულწრფელად ვამბობ, რომ იმდენად არ ვიცი ამ კონკრეტული მოთამაშეების თამაშის სტილი, რომ ამ ეტაპზე მაინც იმდენად დაკვირვებით ვიქნები, რომ კონკურენტად ყველას აღვიქვავ რა, მაგრამ ჩემი თავისი იმედი მაქვს და ვფიქრობ, რომ კარგ თამაშს მაინც ვაჩვენებ. წარმატებები ყველას და კარგი თამაშები ვაჩვენოთ, ეგ ამ მთავარი კარგი დარიგებები იყოს და დანარჩენი ერთი მოიგებს ვიღაც იღბლიანი. უფრო მეტად ფრთხილი და უფრო მეტად გააზრებული და შედარებით უფრო ნელი ვიქნები, თუ დავრჩები გიგას და გიგის წინააღმდეგ რა. აი ესე მგონია და ვნახოთ. გამარჯობა, მადლობა რომ ფინალურ მაგიდაზე ვარ, ცოტა გამიმართლა, ცოტა ვითამაშე. კონკურენტებად რა თქმა უნდა არ მინდა არავის გამოყოფა, იმიტომ რომ საკმაოდ ფრთხილი მოთამაშეები არიან, ბასტო რა თქმა უნდა შენ არ ითვლები. და დანარჩენები საკმაოდ ისეთი ყველას კაი თამაში აქვს და ნუ რა თქმა უნდა წარმატებას ვუსურვებ მთავარია ნათიამ არ გაწიროს არავინ, დანარჩენი კიდე ყველაფერი კარგად იქნება. გამარჯობა, მე ვარ ელენე ლომსაძე, ძალიან ვნერვიულობ, იმიტომ რომ პირველად ვარ ფინალურ მაგიდაზე და ყველას კონკურენტად აღვიქვამ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ვიცი რომ ყველა კარგად თამაშობს, მაგრამ გამოვარჩევდი იგივეს ვერ ვიტყვი, იმიტომ რომ მეც გიგას და გიგის გამოვარჩევდი, რა გავაკეთო. და მაგათთან ფრთხილად ვიქნები და ასევე იმ მოთამაშეებთან, ვინც უფრო ნაკლებად კარგად თამაშობენ. გიორგი ბასტო. მაგრამ არ დავასახელებ. გიგა ტაბიძე, წინა YouTube პოკერ ლიგის სეზონის ფინალისტი, მეხუთე ადგილობანი, მინდა რომ ხაზგასმა გავუკეთო ამ ყველაფერს. ხო, დღევანდელ თამაშს რაც შეეხება, ყველა მოწინააღმდეგეს უკლებლივ დიდ პატივს ვცემ, ვიცი რომ თამაში იცის, მსმენია ვიციან, მსმენია ბევრი კარგი და ბევრი ისეთი საფრთხილო რაღაცები, რაც უნდა გავითვალისწინო და პირველ რიგში რაც მინდა რომ მივიღოთ დიდი სიამოვნება თამაშისგან და დარწმუნებული ვარ მაგიდის სხვა წევრებიც ესე იქნებიან რა. წარმატებები პროექტს. ოპა, მე მეგონა ჩვენ ცოტა გადმოიქცემოდი. პროექტის გულშემატკივარი. ვაჟა გოგუა, YouTube ლიგის ორგანიზატორი და YouTube პოკერის ლიგის მონაწილე, ფინალისტი. ჩემ წინა სეზონს არ გავიხსენებ, იმიტომ რომ დამავიწყდა და ვერც გავიხსენებ, მაგრამ ეს სეზონი კარგად მახსოვს. პირველი თამაში ნახოთ. ძალიან გამიმართლა, ისე გამიმართლა, რომ ფინალში მოვხვდი და იმედი მაქვს აი ამაზე კაი highlights დავდებ, რაც ეს არის რა, ანუ თუ ვერ ხედავთ ფიშკები დავაწყე ესე, ანუ ლამაზად. და იმედი ეს არ იქნება ყველაზე კარგი, რასაც ამ მაგიდაზე გავაკეთებ და გავყრი ჯერ გოგონას, შემდგომ ბიჭებს მივხედავ. ოპა. მადლობა. ირაკლი შალიკაშვილი, ძალიან მიხარია ფინალურ მაგიდაზე ვზივარ. კონკურენტად ყველას აღვიქვავ, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ყველას ერთი მაგიდა მაინც მოგებული აქვს და ისე შემთხვევით არც ერთი არაა მოხვედრილი. არც ერთი თამაში ნანახი არ მაქვს, მაგრამ მსმენია რომ გიგა და გიგი კარგად თამაშობენ და ბასტო რო დამაბნეველია, ეგაც ვიცი, ასე რომ რავი, ყველასთან ფრთხილად ვიქნები. მე არ მithქვამს, შეიძლება დავამატო? მსმენია რომ გიგა და გიგი კარგად თამაშობენ. ესეც ეს რო ჩამისვათ ყველა თქვა ჩემ და ჩემ მარტო გიგას და გიგის არ უთქვამ. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ჩემო მეგობრებო, დაგიბრუნდით სამ ვიდეოიანი პაუზის შემდეგ. ხო, ერთში უკვე წინა ვიდეოში ფინალში ლამობდი მოხვედრას, მაგრამ ამაოდ. ამაოდ. დაგიბრუნდით დღევანდელი ოპერაციას იკეთებ თვალზე, როგორც ვიცი. კი, ოპერაციას გავიკეთებ, ოღონდ სრული სერიოზულობით. დაინახოს კარგად კარტები. ნუ ჩვენი ბრალიცა ცოტა ზედმეტი მოგვივიდა განათები რა. აირეკლა. დღეს კი ფინალის ეპიზოდს წარუძღვებით მე, ირაკლი ლაშქაშელი და ლევან კვარაცხელია ტრადიციულად. ფინალში საკმაოდ კარგი პერსონაჟები არიან წარმოდგენილი: შალიკა, ბასტო, გიგა, ელენე, გიგი და გიორგი. თავი კი გაგაცნეს, მაგრამ ჩვენც და ჩვენი უცვლელი წამყვანი და ჩვენი უცვლელი ნათია ნათია ტრადიციულად ჩვენთან არის. ფსონებს შესულები არიან. პირველი დარიგებაა და ვნახოთ. საკმაოდ კარგი მაგიდა არის. თვითონ მაგიდის ხარისხი მინიმუმ უკვე კარგი მოთამაშეა. მაგიდის ხარისხიც კარგია, სხვათა შორის თურქეთშია შეკვეთილი და ესეთია. ნახოთ. ჩვენ მივეცით ხე, აქედან წავიღეთ და იქიდან გამზადებული გამოგვიგზავნეს. ესეთი ისე. რას ფიქრობ დღეს ვინ გაიმარჯვებს შენი? ფავორიტი ვინ არის? მოდი მიკერძოებული ვიქნები და შალიკასკენ ვიქნები რა. ბასტოს ეყო თავისი. ნახოთ, ფორტუნა რაც იმ მაგიდაზე ერთი ქალბატონია თვითონ მოთამაშის რანგში მაგიდაზე და იმედი მაქვს, რომ დღესაც კარგად იასპარეზებს ელენე, შევხედოთ. თქვენ კი მოგიწოდებთ, რომ აუცილებლად დავალაიქოთ ეს ვიდეო, რადგან მესამე სეზონიც ვიხილოთ დღის შუქზე. და ისიც უთხრათ, რომ თუ დაალაიქებენ და კარგი გამოხმაურება ექნება, გამომწერებისთვისაც მოიძებნება ცნობილ ადამიანებთან ერთად. ძალიან ბევრი იწერება ამაზე, გამომწერებს. მე პირადი სავსე მაქვს. ძალიან და არ ვხსნი. ბევრს უნდა აქ მონაწილეობა და თუ მესამე სეზონი გაიმართა, პირობას გაძლევთ, რომ თქვენც შეგეძლებათ მონაწილეობის მიღება. ვიდეო დაიდება აუცილებლად. ხო. გამაფრთხილებელი ვიდეო. გამაფრთხილებელი, კი. აი, მეგობრებო, აქა და აქ მობრძანდით და შესარჩევს გავაკეთებთ. ანუ პირდაპირ ვერ დაგსვავთ ბოდიშით მაგიდაზე. იმიტომ რომ ბევრს უნდა. აქ კი ჩვენთვის არ აქვს მნიშვნელობა, ნახოთ ბევრს უნდა. როგორ წარიმართება დღევანდელი საღამო. უშუალოდ თამაშზე გადავერთოთ ახლა. მშვენიერი ფლოპი არის ორივე მოთამაშისთვის. ნუ გიგის ორიან სამიანი ყავს ჩამატებული და ბასტოსაც არაფერი. გიგა კი მომლოდინე ჰენდში ძალიან აგრესიულად უტევს, ქოლით მიიღო შალიკამ. ირაკლი? ხო. Call. ბასტო fold. თამაში ხართ ორნი. ირაკლის სიტყვა. ჩეკ. ჩეკ. გიგა. გიგა აგრძელებს შეძლებას. 21.5. Fold. 23-ია. წყნარი ფოლდი. 21 ტიში ბევრი იყო ხო? გვიანში თუ არ იჯექი, ტიში გვიანში თუ არ იჯექი უკან იყო. 23 ხო. გვიანში თუ არ იჯექი, ბევრად უკან იყო. ხო, 23. არ გვიან მზარ იყო გამოკვებებული. კაროლები ხო შენი? ხო, ნუ ანუ მაგას ვქნი. მე მეჭირა კაროლი. მე ტუზი. ტუზი? მე ორიან სამი. ირაკლის სიტყვა. ქოლ. ქოლ, ბასტო. 8000 ხო? კი, ფოლდ, გიგა. Fold, fold. გიგი. Call, check. თამაში ხართ სამი. Flop. უფ. გიგის სიტყვა. ძალით შემიტრიეს. 1000. თავზე რო დავისხა შეიძლება პირდაპირ ეთერში. არ იყო. მერე მე არ დამაბრალო რა, არ მირიგებო და რაღაცეების. Call. კოლ. Call. გიგა როგორც ჩანს გაუფილტრა ორიანაგური. გიგა. სამიანი. ცოტა და ორი. სხვათა შორის მივმართავთ კომპანიებს აქედან, რომ მესამე სეზონისთვის მზად იყავით. მზად იყავით, ოფერები ჩემო. Call. ორიანაგური. კიდე გამასა. შენი სიტყვა. ნაძვის ხე ამოიგე. 1000. ხუთი. რეიზ 5000. ეგრევე ფლეში ხარ რა. თუ დამეიყიდე. მაგაში უნდა გადაიხადო. რატო იქნებ მითხრას? არ არ მითხრა, და არ მიყიდია. ანუ ნახოთ ფლეში თუ ეგრე თამაში. გახსენით showdown. Showdown. უიმე დედა. უნდა გავხსნე. იმენა 500 ძალით გადამახტევინა small-ზე და მერე ვეღარ დავწე. გიგის უფრო ამიკვირდა. საინფორმაციო ქოლი იყო, ხშირად მიმართავენ პოკერის მოთამაშეები მსგავს ქოლებს. იციან რომ აგებენ, მაგრამ ოპონენტისგან სხვათა შორის გიგის ქონდა შესწავლილი ყველა მოთამაშე, სანამ მოვიდოდა ყველა თამაშს უყურებდა თქვენსას. თან ესენი ხო ცალ-ცალკე მაგიდებზე ის. კი. პლუს წინა სეზონშიც და მგონი უთვალთვალებდა კიდეც, დაყვებოდა სადმე პოკერს თამაშობდა ვინმე ამ მაგიდიდან დაყვებოდა და ირაკლი შენ მერე ორი უნდა ქონდა დაამატო. დაყენებული. აა, უნდა სამი არის აქ. ორი? კი, ორი უნდა დაამატო. ბასტო შენ? ბასტო რას იზავს ნეტა დღეს? გიგა. ბატონი ვაჟა. ბასტოს რაღაცა ისა, ყისმათი. ყისმათ. საკმაოდ ყისმათურად მოხვდა ამ მაგიდაზეც. ირაკლის სიტყვა. ჩეკ. ჩეკ. 6. 6000. ელენე. Call. გიგი fold. ირაკლი. Fold. გიგა და ელენეა თამაში. გიგას სიტყვა. ორივე სტრიტი ყავს აქ. 11. 22. 11 22. რეის 22. ოი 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 ოი. All in. აუ, კარგი რა. ეგრევე არ მინდა წასვლა. ჯერ არ დამიდია. ნება შენია. რაც სიმსივნე ნება შენია იყო. ხო? All in call, კაროლ 10 აქ ე? გავყავით. მამაში როგორ წვებოდი? შენ 22 და არა, არ ვწვებოდი, მაგრამ ან არა, უკანა იყოს ეგ და всё, ეგენი გაყავ. ეგ გავყავთ. ისე შენ 22 თქვი ხო ისე? ისე ცხრიან ვალეტი რო დაგერიგებინა რაღა დაობა იქნებოდა. რა გინდა, კაი ოთხი აუტი მქონდა. შენ 5000, შენ 1000. აუ, ნათი დამირიგე რა გეხვეწები. ვარიგებ ფერადი. ფერადი. ყველაფერს თავისი დრო აქვს. შენ აა, ჯიგარი ხარ, მიდი. გაჯანმრთელო, ბედნიერება ხვავი ბარაქა. აი, Call. ზოლში გინდ თამაშის მერე. წარმატებები თითოეულ თქვენთაგანს. მადლობა. ამ თამაშს იქეთ. ხო. Call გიორგი. მომიტევეთ. 5. რეის 5000. ირაკლი. Call. საკმაოდ კარგი კარტებია დარიგებული. Call. ბასტო call. მინიმუმ სამ მოთამაშეს ცუდი კარტი არავის არა აქვს. უწევს თამაში. Fold. გიგი. ნუ ნახავ, ეგრეა. ოთხსაც დავამატებ. Call. Flop. ირაკლის სიტყვა. ჩეკ. ჩეკ. ბასტო. ჩეკ. ბასტომ გაჩეკა. 5. 5000. გიორგის სიტყვა. ოთხნი ხართ თამაშში. Fold. 21-ია ბანკი. ირაკლი fold. აა, გინდა რომ გამომიცნო, ვერ გამოიცნო. გამოცნობაზე არა, უბრალოდ ფიქრობ. შენ, ანუ უბრალოდ მაგ მქონდა მზერა, თუ გინდა ესე ვიფიქრე. აი, იქით რო იფიქროთ. მაგარი იქნება ცალი თვალით რო აკეთებ და ცალით. ხუთია, ხო? Call. ბასტოს თქმა. ჩეკ. ჩეკ. აქ გიგის შეტევა უწევს. გიგის ისეთი ხაზი აირჩია. 11 იყოს. 11. კონკრეტული ხელის გათამაშების. არ არის დამკრელი ბასტო. მაგრამ ბასტო აქ არ დაყრის შანსი არა. ნოლი არის. Call. კაროლი თუ ამოვიდა თუ არა. მით უმეტეს ფაქტობრივად ნაცტრიბია. ჩეკ. ჩეკ. რა გააკეთე ჩემ? რაში უნდა ეთამაშა, რომ არ ეყიდა პროსტა აი ეხა მაგას ვფიქრობ. აცდი მაინც? კი. ან თუ აცდი მაშინ 10. 10. გახსენთ. მე ბლეფი ვარ. Showdown. ცნობდი რა. სტრიტი ხარ. სტრიტი ხარ. აა, სტრიტი ვარ, ხო? 6 7 8. არა, მე მეგონა, არა, ფლეშზე მეგონა, ანუ არა, იქ რაც უნდა და იმას აცდა და არა, ფლეშზე მეგონა რომ მეკითხებოდი აცდიო. ანუ სამი ყავი რომ მოსულა, კაცო, აცდი რა. ნელ-ნელა წითელდებოდა რო უყურებდი. ანუ ორი გული და ორი ყვავი ხო იდო. ბასტო, კაი, აღარ არის რამდენი ხო, მაგრამ აი მომენტი, იცი, არავინ არ დაგიჯერებს. ბლაინდები შემოდის. აი, რაც აწევს ისე ისე რომ უბრალოდ გამოგეპარა. მე მგონი მთლად ყველას თამაში არ უნახავს, იმიტომ რომ ბასტო რო დამყრელი არ იყო არაფრის მინიმუმ უნდა ცოდნოდა. ხო, არ ვიცი, იჩქარა. არა უშავს. რაღაცას იზამს. რაში იჩქარა თამაშის ყურებაში, როცა უყურებდა? არა, ეხლა. ეხლა. ნუ ხაზი ისეთი ქონდა არჩეული, რომ ეხლა გავიგე, მაგრამ უწევდა რა. სხვასთან უნდა აერჩია ეგ ხაზი, ბასტოსთან არა. ეგია ხო. აა, ჩეკ. ჩეკ. თამაში ხართ ხუთნი. მაღალი კარტი რომ მერიგდება, მაღალი არასდროს არ ამოდის იქ, ხო? ვა, ვა, ვა. ბასტოს სიტყვა. ერთი წუთი. ჩეკ. ჩეკ, გიგა. ჩეკი, არა. ჩეკ. ვიცი, ხო. აი, ოთხიანს რატო ატარებთ? Fold, ირაკლი. ჩეკ. ჩეკ. ბასტო. მინიმუმ ორი, ხო? მინიმუმ 1000. მინიმუმ 1000. მინიმუმ 1000 და ჩეკ. ჩეკ, ჩეკ, ჩეკ. აი 1000 მაშინ. 1000. მოდიკო გავა. აი გაჩნდა. რეიზ 2 ხო იყოს. ფოლდ. წამოგწდათ რა? გადმომივარდა. ეს გამაგენე პირიდან გადმომივარდა. შენი თქმა. აჰა, 5000. 5000. იყიდე შენც მაგას. მიდი, მიდი. 5000 ლარი ღირს ეს კარტი. მაგრამ არ ბლეფავ. გიგა, სხვიანად ქენი მყავდა? შენ რა მიყურებ, სარგე გაქვს მაგან თუ რა? ბიჭო არ მაცალა, ამან უცებ გადავიდა მაცალე და პროსტა ფიქრობდა ჩეკი რო აი იგი მინდოდა რომ მექნა ჩეკი რო თქვა რა აზრი აქვს რაღაც ხო და ჩეკი გამომივიდა თუ არა ოთხიანი მყავდა. უცებ გადახვედი და მაგით. ანუ თამაშობდი რომ ჩეკი თუ რაღაცებს იმას შევებოდი. მაგიტო ვთქვი ოთხიანს რატო ჩეკი? შენ რა ფერ შეხება ცხრიან ოთხიან რომ მყავდა რა იცოდი? ანუ ხმამაღლა საღოლ ძმაო. არა მართლა ცხრიან ოთხიანი მყავდა. შემოდი ბიგი, გიგა და ელენე. აქ არის. არა მე პროსტა მე აუ, ჩემი სტეკები კამერას ხო არ ეხარება. რვიანი რო დავინახე და ის მე არ იმის რო დაწე მერე ის აი ბიგი ვარ. ო, ეს კარტი მიყვარს. მე მიყვარ მე ვიყავ ბიგი მაპატი. არა მე მართლა მინდა რომ არ ყველა კარტის შესახვევი რა ქვია ჯეკ დენიელსები და ჯონი ვოკერები და 4000. სკიბიდი ტოილეტები. Fold 4000-ია. 4000-ია? ხო. Fold. საიდანაა 4000? გიგისგან. Hello. გამარჯობა. Fold. Call. ერთმანეთში გაარკვიეთ რა წეღამდელი რა. ხო დააბრუნებ cashback-ს. აა გააჩნია რა დაიდება იქ რო ამოტრიალდება. აი 8 რო იცოდე. თამაში ხართ ორნი. საღოლ ძმაო წეღან რა გამოიცანი. ო. გიგის სიტყვა. 10 8 8 8 8. მოდი მე იცი რას ვიზამ? კეშბექი იყოს აი ეს. Fold. ვა ხედა აი არ ძალიან ვერ მოცეში. პატერნი მინდა დავიჭირო კარტის, რა იქნება და ოკეი? ოკეი, მშვენიერია. შენი როგორც ძმა. ცხრიანი მყავდა კიდე. წეღან როგორ მიხვდი? ვერსია არ გითქვამს. ანუ ემოციებით რა. მე მიყურებ მარტო? არა, ყველას, მაგრამ შენ. მე არ თამაშობდი. მაღალი ემოცია. მე არ თამაშობდი, ჩემ ემოციას არ დაინახე. მე ერთმანეთს, მაგრამ ო, დავწე. მეც ჯერ არა, ბოდიში, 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 ბოდიში. დილერი ვარ? მოიცა კარჩ რა ხავან ქოლია რა ვიცი. Call. ხო, 1000 ხო? მე პოკერ ფეისს ვეღარ დავიჭერ. Call, call, გიგა. დილერი ვარ? დიახ. სმოლი და ბიგია. ქოლებს ახლა მასე დილერზე არ გავატარებ ხუთია ის. ხუთია. ხუთი რეიზი, კაი, ჰა, ხუთი. რა შობი შენ? დილერს პატივი არ ვცეთ. მიყვები? დავაფასოთ. Call. Fold. მაგაში ხოლდა? დაყევი. ხო. Fold. ბასტო. რაღაცა ცუდი ფიქრი აქვს თავს. ოთხი დავამატე თუ არა, ხო, ოთხი დავამატო თუ ქოლი ვარ, მაგრამ ბიჭო, რაღაც მჯერა, იცი? გადავიხდი, მოდი ერთი. 4000 მაგაში. მაგი ერთი გააგდე უკან. ა თუ არა, ბოდიში, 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 ბოდიში. ნახოთ აბა. თუ რამე ეგრე არ ვხოლდა. ხო, ხო. ხო ხდები აბა. ელენეს სიტყვაა. ჩეკ. ჩეკ. Fold. ბასტო. ჩეკ. ჩეკ. სამნი ხართ თამაში და გიგას თქმა. ჩეკ. ელენ. ჩეკ. ბასტო. 5000. Fold. წაიღე ძმაო. რადოობა იქნება ეგ დროს რო ოთხიანებით იღებ. ტუზ კაროლები. რა გინდა მანდ ოთხიანებით თორე კი. ირაკლის სიტყვა. ო, ოთხიანებიც არ ყავდა? Call, ბასტო. Call, გიგა. გიგას შეიძლება ყოლოდა და მოდი, ქოლი, თავისი ფორმი. Call, ელენე. ბოდიში. რაღაცა კარტები არ მოდის. Fold, გიგი. რაღაცა წყნარი კარტებია. ხუთ ნახევარი. ხუთ ნახევარი რეიზ, გიორგი fold. და ესენიც ეხა ლანჯები გაიზრდება და ყველაფერი. ესენიც ეხა მეტნაკლებად ისეთი მოთამაშეები არიან, ძლიერი მოთამაშეები და ნუ არ თამაშობენ ეხა კარგად, აი ცუდ კარდში რა. არა, ის კეშბექი საკმარისია რა. თამაში ხართ ორნი. გიგის სიტყვაა. იგივე. ხუთნახევარი, ბეტ, გიგა. ბანკი არის 14. ბანკი არ მაინტერესებს. ჩემი? არა, მე ვაცხადებ. ა, ბოდიში. ფოლდ. ბლაინდები შემოვიდეს გიორგი და ირაკლი. ლევან. ეგ რა შვი? რა რა. მოსალე. ლევან გეძახიან რა. ლევანმა იცის ხო წინაზე ასე ურთიერთკავშირი გვქონდა. ეს არ იფანტება, ანუ ეგეთი ისა რომ მიმართული ის. ანუ არა ძალიან არ აწუხებ რო. ლევან ხო არ გესმინა სს სს რო თავიდან დავიწყე. მეორე ჯერ აღარ დავიწყებ. რა ბატონო დაძახება. ეს გამოვაჩინო თუ დიდაღი გამას. აუ აღარ. კოლ. ნახე. შესანიშნავად ხო ხო შენ. კოლ. კოლ, გიგა. კოლ. კოლ, ელენე, ფოლდ, გიგი. აი დაუ მივეცი მოვედი ძმაო. აუ რა ყველა ქოლავს რა. ასე შემიძლია რომ შევიდე ხოლმე და თქვენი პროდუქცია გავარეკლამო. მეტი რა ვქნა ძმაო. წელებზე ფეხს ვიდგავ, აქ ვახმოვანებ, იქ შევდივარ. რა ვიცი. მგონი კაი ის არის რა, კარგი პლეისმენტია. აქვე მეც დავლევ ხოლმე რამეს, აჰა. ხო, ვსვავ რაღაცას, მაგრამ არ ვიტყვი. ირაკლი. ჩეკ. ბასტო. ჩეკ. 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 შალიკას ყავს ირაკლი. ჩეკ. ამ ეტაპისთვის. სეტი. ოი, ოი, ორიანი, გიგასთან ორიანი ვერ დავინახე. ერთაუტიანი ორიანი ამოსვლია გიგას. აქ ეხა დაღუპვა იქნება რვიანი ან ცხრიანი თუ ამოვიდა. სამნი ხარ? რივერ. ოპა, არ ამოვიდა. ირაკლი. ჩეკ. ჩეკ, გიგა. ჩეკ. გიგი. 7. 7000. აუ ხო ხა, მაგრამ რა იყოს. კოლ. რა ხდება მეგობრული თამაშია 25 ზევიდან თავზე. 25. რამდენია თავზე? 25. 25 თავზე. 18 გაქვს მოსამატებელი. არა. მეგობრული თამაში არ გამოვა აქ. თქვენ ორნი ხართ. რამდენი უნდა გავუსწორო დავამატო? 25 შემოვიდა. 25 უნდა დავამატო? არა, 18 7 უნდა წაიღო და 25 დადო. რას აკეთებ ჩემი? აი იყოს. სტრეიტია რა თქმა უნდა, 10-იან დამა ან 10-იან 7-იან. არა, ფულე ბიჭო. ძალიან გაუმართლა. რამდენი ფული დაიტკიეთ? ჯერ სად ხარ? ერთაუტიან ორიანში. ეგრე სმოლზე ორიან შვიდიანში დავამატე, იმიტომ წავაგე რა წინაზე. ფულ ჰაუსი. გიგა, შენი თქმა. ფოლდ, ამას არ ვაკადრებ არც ერთ მონაწილეს. ამ კაცს. Fold. Call. Fold, აუ ეს ბეთი დავფარო. Call, გიორგი, 5000 რეიზ. 20000. ოპა. რე-რეიზ 20, fold. უკან რამდენია? რამდენს ვითამაშებ? Fold. თქვენ ორნი ხართ, 20 20 არის 15 უნდა დავამატოთ. გასაგებია, უკან რამდენს დაახლოებით ვითამაშები 20 როგორც? აქვს, მე მგონი. ზუსტად 25. ან კესი და რაღაცები უნდა 45-ზე თამაშობ, ხო? ზანაც. ამის იქით. სხვა ნივთები როგორც ბულავკა. ლუდი რომელზე შეივსება, ეხლა ვამთავრებ და. ჩემი ძმა ხარ. ბლაინდი რო იზრდება ლუდის ფოლდ. ახლა რა ორი და რა ისე წამოვიდა. გიგა, გიგი ხარ, შემოდი. მე კი მოგახსენებთ ჩემო მეგობრებო, რომ აუცილებლად დავალაიქოთ ეს ვიდეო. ჩემი ქარტი რო იმისთვის, რომ შედგეს მესამე სეზონი, სადაც გამომწერებსაც გექნებათ საშუალება მიიღოთ მონაწილეობა. საკმაოდ საინტერესო ხელი დარიგდა ელენეს ტუს ვალეტი, გიგის ტუს დამა, შეიძლება აქ დიდი ჯახიც მოხდეს. Call, fold, ირაკლი, fold, ბასტო. ან რაღაცა ნახა. წაიღევით. Fold. თამაში ხართ ორნი. ელენე და გიგი. ელენეს სიტყვა. ეგეთი, რაღაც ეგეთი. ექვსი. როგორ? ექვსი. 6000 ისევ. 13 ნახევარია ბანკი. Call. ვა. ელა რა ელენეს სიტყვა. ექვსი ისევ. 6000. 25 ნახევარი ბანკი. ძალიან მომწონს ელენეს თამაში. თუმცა აქ გიგის ვერ დააჯერა ვერაფრის დიდებით. კიდე? ბრავო, ბრავო. 11, fold. არა და არაფერი არ ყავდა. ხელის ვარა ხო არ კოლია. ათიანები ძალიან მოდი არ მითხრა რა ყავდა, უბრალოდ მითხრა რომ ხელის ვარა არ კოლია. ათიანები ყავდა. მარჯვენა თვალზე გეტყობა რომ არა. ხო, მაგრამ შენ რა იცი მარცხენაზე რა მეტყობა. მარცხენა, მარჯვენა საკმარისია. Call. Call, გიორგი. ძალიან აი ძალიან გაზრდილი მაქვს რა. Call. Call. აი, რა კოლით მივიღებ. Call, big blind. შევიდე 2000. სულ სამი raise. ბორდს ვერ ვედები ვაფშე. ანუ კაი კარტით რომ მიდის, იქ ვერ ვემთხვევი. გიორგი შეცვალე რა ნათი კარტა. ის გამეტილი იყო კაი. ან ხელი შეცვალე. გიგა. ეს რა ხდება, ესე იგი ორი და არ რეიზა, ქოლი და ქოლი აქ ერთად. ელენე არის რეიზერი, იქით ქოლია ყველა და შენი სიტყვაა. ელენე არის რეიზერი. წეღან რო არ მითხრა რა კარტი ყავდა, ამიტომ ქოლა. მე მითხრა. თამაში ხართ ხუთნი, ფლოპ. გიგას სიტყვაა. რა სიკვდილია ეს რა არის მე მომწონს. კაი კარტია. ორ არის გე? ჩეკ. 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 აჰა 20000. რა 20? 20 რა 20 და 80. წონით შემოდიხარ? 20 რა იყო შენ? 20 ქოლაობდი. 20. 20 მე. რაღაცა უნდა შემოგვაყარო. გაიზარდა? ეგრე ოცდენილი ყავ ეგ ვისი ჩემია თუ რა? დილერი ვარ, კაცო. მოდი დავასხათ ეს რა არის. სოჯუ. გიორგის სიტყვა. სოკები. სოკები. კორეული სოკი. 1500-ია ქოლი. ქოლ, ბასტო. იგივე კარტია წინანდელიც ყავდა რა. ქოლ. ქოლ 1500, ელენე 500 დაამატე. Big blind. ჩეკ. თამაში ხართ ოთხნი, ფლოპ. ელენეს სიტყვა. ჩეკ. ვა ეს რა მაგარი რამეა. გიგი. ჩეკ. ირაკლი. რეიზ 2000. ბეთ 2000. ბოდიში, თუ არა, ასე არ თამაშობს. ელენე. Fold. Fold, გიგი. სამნი ხართ. Call. გიგის სიტყვა. ჩეკ. ირაკლი. 2000. 2000. Call 2000. 8. Raise 8. 8? ანუ 6 უნდა დაამატოთ, ხო? ან. Call. Call. ეს ორი შემოსული ვარ? River. 15. რაში ყველა წინაპირობა არსებობს, რომ უნდა დავყარო, მაგრამ არ დაგიყვეთ. Call. Call, showdown, გახსენით. შენია. ორიანით გითამაშებოდა. მე ვიფიქრე რომ კაროჩე ჰაი კარტში მეთამაშებოდა. მე ყველაზე ცოტა მაქვს და მაგიტო ვტყუდი ისინი. კაკრას არ არა, მე მაქვს ცოტა ყველას. შენ 25-იანი გიტოვე. შენი სიტყვა ირაკლი. 1500-ია call. Call. Call, ბასტო. Call, გიგა. ვა, ბასტო დაბრუნდა. რამდენი ხანია ითამაშე? ერთი ორი წელი. გიგის სიტყვა. Call, big blind. ეს ის შემთხვევა, როცა 8. ზევიდან თუ სულ? სულ. სულ 8000, fold. ბასტოს სიტყვა. 6500 უნდა დავამატო? ჩემ ფულს როგორ ფლანგავს ნახე. Call. კი, კაი კარტია, წინა ხელის ხათრით ხო არ ვითამაშე. შენ გადაწყვიტე. ნუ ესე დავდებ რა. რა გელია, მარტივია. იქნება აცდეს რა. ჩეკი ვარ. დაქოლა გიგი რაც? ალბათ ბასტო და გიორგი ითამაშებენ. ნახოთ. იმედია ვალეტი არ ამყვა. ოპა! საინტერესო ფლოპია ძალიან. ძალიან. ბასტოს ძალიან გაუჭირდება დაყრა და არც დაყრის ალბათ. ქოლია? რეიზი უნდა მეთქვა, ხო? კაი, მაშინ ესე დავქოლო. მერე გავარეიზებ. გიგის სიტყვა. ეგ მაინც არ გეთქვა. ხო დაინახეთ მაინც რას ვაპირებ. პირველი არ ავდგები, მე მგონი მაგიდიდან ახლა ისიც რა. აი, დისციპლინა იყოს. თამაში ფართო ორმი. გიორგის სიტყვა ჩეკ, ბასტო. 25. 25 დაქოლა? აუ, მომლო საროიალ ფლეში ყოფილა გიორგი და არ გაუმართლა. ძალიან დიდი სტეკი წააგო რა და ეის ჰაიში მოიგო ბასტომ, გაგიჟდებიან ეხა, გაგიჟდებიან. ვაი ვაი ვაი. სად გავაძრე ბიჭო? ბრავო, ბრავო. შენც იგივეს ელოდებოდი, მეც იგივეს ველოდებოდი. ოღონდ შენ წუთს ელოდებოდი, მე კაი. მე რა პახოტოზე მომდო. აუ გიორგი სმოლი შემოდი რა. შემოდი. და თურმე ჭრიდა ეგ ოლინი. 1500. არა, ჭრიდა ხო, მაგრამ ანუ ეგ ხო, მაგას ვერ გამო, ანუ. არა, შენ ახლა მაღალ ბევრად ძლიერი კარტი მეჭირა, ანუ ორი ყოვი მეჭირა თან თეზე ფლეშ დრო ვიყავ. 1000-ია სმოლი. აუ ვიგებდი ბიჭო, ახლა გამახსენდა, მე ვაფშე სხვაგან ვარ. ბასტო, შენი თქმა. სამ კაცში არ ვითამაშებდი. 1500-ია ქოლი. ქოლ, ქოლ. ქოლ გიგა, ელენე. 5000. რეიზ ხუთი, ფოლდ. აუ უნდა მეთამაშო რა. აჰა. ახლა არა წინაზე. იყოს ეგ. ქოლ. ჩეკ. არა, 5000. არა, არაფერი ვერ დავხურე ბიჭო, იმენა რა, ვერაფერი ვერ დავხურე. ზედა-ქვედა სასტრი და ვიყავ. სასტრეით ფლეშ იყავ. ხო, სასტრეით ფლეშეს და ნუ საროიალ ეჯებს. საროიალ სტრეით ფლეშ უნდა ეძებს ნებისმიერი რა. საროიალ ფლეში. გიორგიც ცოტა ისეთი გაიფეთქებოდა. თამაში მიდის, როგორიც ფინალს შეეფერება ჩემი აზრით. კაი თამაშია, ძალიან. ძალიან მაგარი დარიგებებია. გიორგი ცოტა გაითირთა წინა ხელის მერე, თორე აქ სამიან ოთხიანში ქოლით არ მიიღებდა ჩემი აზრით. რა ესეთია რა. გიგა. მარტივად. ფოლდ. ელენე. იყოს სამი. ქოლ 3000 გიორგი. ელენე ქოლია, ვნახოთ რა მოხდება. თამაში ხართ ორმი. ბასტოს სიტყვა. ჩეკ. ბასტო ამასობაში დაიხვეწა. 6000. ისეთ ოთმა მუვებს აკეთებს. ცოტა იყო ჩემი აზრით ელენესგან 6000. ოი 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 ოი, ელენეს დაეცა. უნდა დაეჩქებინა. ერთი წუთი. შენ გიჭირავს რა საგებია. გამნიუხდი, დავინახე. აუ კარტი დაუნახე და. ჩეკ. მაიმუნი. ჩეკ. შოუდაუნ. არა, შემთხვევით მოგიგე მართლა, ანუ საერთოდ. რვიანი. მე მოგიგე შენ. ბოლო კარტი დავ. ღმერთო გამოგხედე. მე მგონა რომ სამიანი ეჭირა ან ექვსიანი ეჭირა და მარტო ეგ ეჭირა. არა, მე მეგონა შენ დებილობაში თამაშობდი და ბოლოს რომ მოგიგე კი აა და უფოლავდი არაფერში? ბოლოს ვაპირებდი გადარტყმას, მაგრამ დამეცა მართლა. ეგრე არ გითამაშია წინაზე. წინ არ გინახავს, წინაზე კარგად ვითამაშ. არა, ეხა წინაზე. არა, ეს ბოლო არ წინაზე კარგად ვითამაშ. მართლა ჩმორი. დიახ. 1500 შემოდი. დავუთმე ეხა ხო, აღარაფერს აღარ მეტყვი. მადლობა ბასტო. ხო. დაგიფასდებო. ისე მოიქეცით ერთი ბოგუარი მაგიდას თამაში. გიგას თქმა. ფოლდ. მეც ფოლდ. ფოლდ. 1000 1500 ხო იყო? კი. ხო. გიგის სიტყვა ოთხ ნახევარი. ოთხ ნახევარი რეიზ. საკმაოდ აგრესიულად თამაშობს გიგი. აი ამ კარტში როგორ ვითამაშ? სხვა გზა არა აქვს. გზების მეტი რა არის? არის არ გზები. ვიცი, რა ვიცი. დღეს რაღაცა ვერ აი გადავიხდი. რამდენი ასრულო? ხუთი ხო? სამი უნდა კიდე. ანუ მის წინა თამაშთან შედარებით დღეს სულ სხვა თამაში თითქოს აჭრილი იყო. შეიძლება ყველა რა გონია, იცი რომ ჩემი თამაში ნანახი ექნებათო და ეხლა სხვანაირად ვითამაშებ. ო, აი, მაგაზე არ მიფიქრე. მე მგონი რომ ეგ არის, ეგ მაფიაა. მე არ დავწვა ეხლა მე გამოვიდი, მე გათამაშებ მაგრამ. მოდი გინდა ეგ სტატუსი მოვიპოვო რა, დავწვა. რო არ წავიდე, მაშინ უნდა აკეთო ეს. ფოლდ. აა 18 13 5 31 და 5. მოიცა ჩემზე ცოტა რატო გაქვს? ო ეხლა 25 წავაგე იმის წინ კიდე არა 35 წავაგე დაჟე ცოტა მეტი. აა მე მგონია რომ შენ კარგად ხარ. არა, კარგი წინა ხელზე იმენა ძალიან დავუშვი. ამას შეიძლება ბლეფიც იყო, ხო? ფასიანია ეგ ინფორმაცია. არ დაიგება ფლეში მე გარანტიას კაცო. აა აი მან ნახე აბა თუ არ დაიდება. ფოლდ. ოპა, იზმენებენ. კაი კარტი მყავდა. ცუდი არ ყავდა. არა, ვიგებდი, მაგრამ მაინც თუ ფლეში არ ყავდა. დამაიყავი? ბლაინდები შემოდის. დამა თუ იყავი შენი იყო. გიგა, შენ რომელი? გიგი საფლეში მეგონა. 1200. არა, საფლეში. მაშინ როლით დავფუშავ. იგივე იყო. არ იყო იგივე, მინდოდა რომ ბასტოს. ხედავ შენ რა ხდება? ნათია კარტის მოჭრა როდის მიწევს? არა, 18 ის იცოდი რომ ფოლდი იყო. რა ვიცოდი? ქოლ. რატომ ვიცოდი? კაი მოთამაშე ხარ იცოდი. გიგი, შენი თქმა? 1500-ია. ქოლ. ქოლ, გიორგი, ფოლდ, ირაკლი. ქოლ. ბასტო. ქოლ, big blind check. პროსტა არ ვიჩქარე ახლა რა. არ მიყვარს ქონი ფლიპი, აი ვერ ვიტან. თამაში ხართ ხუთნი. ფლოპ. ბასტოს თქმა. ჩეკ. ჩეკ, ჩეკ, ელენე, ჩეკ, გიგი. რამდენი გინდოდა რეიზი? ხუთნი ხართ თამაშში და ჩეკებია. რამდენი გინდოდა რეიზი? 10,000. ბევრია. ჩეკ, ჩეკ. ბასტოს თქმა. 10,000 მინდოდა თქო, ხო ვთქვი? ახლა ნუ არ გეგონოს, რომ 10. რაღაცას ბლეფაობდი რა. ფოლდ. ელენე, ფოლდ. კაროჩე, ანუ ჩემი სტრიტი. ფოლდ, ირაკლი. ქოლ. ქოლ. სამნი ხართ თამაშში. აი ძალიან ძმა არის. ჩეკ. ჩეკ. იყოს 10, ჰა. 10,000. საგიჟეთია ძმაო, ლოგიკას შენ აზრით უნდა დაერგდო შედეგად ცოტა ხანი. ჩვენ მე გოგოს კიდე ერთხელ დავუთმობ რო რამე. რა გინდა არ დამithმო შენ. 30. რეიზ 30. აი რა შუაში იყო ეხლა ეგ 30000. კაკო. ტუზ კაროლი. რა პრიფლოპ ტუზ კაროლი ყავდა. ქოლ. 30, 20 უნდა დაამატო, ქოლია და შოუდაუნ. რუიანით თუ თამაშობს, გული გამისკდება ეხლა. კაროლი რუიანით. ორივე ყავს ამას. გაიყო. ჩემი არა. ვალეტი. სტრიტია. სტრიტია, სტრიტი მაღალი სტრიტი. ნაცია ის, ნაცი, ნაცი. ტუზ კაროლია იქით. იქით მაღალი სტრიტი მაქვს. ნაცი. ირაკლის არის მაღალი სტრიტი, რა გინდა? აუ კიდევ კაი არ შევყავი თავის. მოიცე ერთი წამი, ბოდიში დადე, ბოდიში ერთი წამი იმის პრიფლოპ გარეშე. რა შვებოდი? ამასაც ხო კაროლი ყავს. არა, ეს ეს ნაცია ტუზით ზედა. ხო, ანუ ამით იგებს? ხო. ტუზ კაროლი. ზემოდან მოყოლა. სო, ბოდიში, ბოდიში. სმოლი ვარ? კი, 1000. 1000. ძალიან ვერ წავაგე. ოლინსაც კი იქოლავდა. ბიჭო, ოლინი შეიძლება არ გაიქოლო. მე მეგონა რომ ერთმანეთს შეყვებოდნენ და მე პროსტა ბიჭო გავიჩნდებოდი. შენ რა გონია, მართლა ცუდად თამაშობ გონია? ვთამაშობ, რო ცუდად ვთამაშობ. გამღვრეული წყალია მაგ. ოთხ ნახევარი. ოთხ ნახევარი რეიზ. მაგაზე თქვი? 12. სხვა კონტენტი. მე ჩემ ფიქრებში. მე ვაფშე სხვა მეგობრებო, ოთხ ნახევარია იქეთ, აქეთ რირეიზია 12, ირაკლის სიტყვა. ცოტა ხანი დავიტოვებ. Fold, გიგა. მოდი ერთმანეთში არ კვია. რაღაცა პირადულია იქ. რაღაცა პირადულია იქ. არაფერი პირადული. წინანდელის გაგრძელება აღარ მინდი ძმაო და აგერ არის. მე მეგონა მოკალიც ბაზარი. Call. თამაში ხართ ორნი, flop. Check. Check. გიორგი. Check. Check. ჩეკი აქეთ. ჩეკი ხარ ხო? რე. მე ასე ვარ, კაი. კაი, ჯიგარი. კაი. Check. არ იმაკება არა. არ იმაკება. გაშა გახსნა. რა კარტი ეჭირათ და რა ამოვიდა ქვემოთ შეხედე. მე ასე ვარ, ნათია იმენა ჩემი უდარზე. 17 არის რას მოიგებ და აა? შქმერული ხო არ არის? უნდა გაგიგზავნო. არა, ხო, მაგრამ აქ არ მინდა რა. შქმერული აი აქ ამ შვიდიანი სიტუაციაში მინდოდა მირჩევნია რომ სტრიტის ათამაშო. პონტში, სტრიტის პონტში მინდოდა ისე რა ქვია. შვიდიანი არა. გულწრფელად გეუბნები ვიცოდი რომ წინ ვიყავი, მაგრამ ანუ მოდი ასე იყოს. Fold. ირაკლი 1500-ია ხო? 1500. კი. ბასტო. არ მინდა რომ ამბობ რომ ნახავ. თქვა რომ ეგ არ უნდა გამეკეთებინა რა. დიახ, გავქოლე. მაშინ. აქ რა? ანუ წინასწარ თქვი რა. რა იცი მე რა კონტენტი მაქვს ავტომატური ქოლია თუ არ მე არ გული რო არ რეიზი უნდა და წყალს ვამღვრევ, ეგრე ქვია, ხო? წყალს ამღვრევ. ელენე call big blind. ქოლი მინდოდა. ჩეკ. გვაცადე ხარც. ოთხნი ხართ თამაშში. აბა, დაბალი კარტი, ჯიგარ. ელენეს სიტყვა. მართლა. ჩეკ. ჩეკ. ხუთი უნდოდა? თუ 10. ხუთი თუ 10. შენ რა გინდოდა ეხა? ხუთი. მე არ ვიცი რა მინდოდა. Fold ბასტო. Fold ელენე. აა დაფიქრდით მაინც. აუ მიგებდი მართლა ოღონდ. რა თქმა უნდა, ცხრიანს ხო არ დააწვენდი. ძალიან გამიმართლა და შენ ძალიან გაგიმართლა. გაგიმართლა კი არა, აუ შენ რა, არ ვიცი, აუ. რა დაიჯერე შენ იტუზ ვალეტის ეგეთი, არ ვიცი. მე ეხლა წუზ ვალეტი მეჭირ. ირაკლის სიტყვა. ხო. რეიზ! რეიზ 5000. Call ხუთი. Call. Call. გიგის თქმა. 16. 16. ისეთი ხარ, ყველანი წავედი. ხო ველოდები მომენტს რა. ყველა დაგიყის. ცუდ პოზიციაში ვარ ძალიან. რა ქვია რა რამდენი? 16. ხო. ცუდ პოზიციაში ვარ. Call 16. Call, აუ. გიგა. ბანკი არის 3000. ესე იგი? შემცილებელი მყავდა ბევრი. ხუთი მე fold. Fold. რაზნა რაზნა ვთქვით? Fold. აბა ხამდ ანუ. წინასწარი ოლინია. 25. მაღალი კარტი ეხა და დავიმშვიდობოთ ერთმანეთს. ოპა. არა. რა გინდოდა ეს მაღალი? რა გინდოდა? დამები. პატაო. არაფერი არ შველის. დღეს არის ნათია უდარზე, იმენა. დამაც არ შველის. ორი დამა მშველის. ორი დამა. არაფერი არ შველის. ხარდა, ო ბიჭო! მე დავშენ რა მოხდა? ორი დამა არ შველიდა ბასტოს. ძალიან მძიმეა ესე წაგება რა. იმიტომ რომ მაღალი ფულ ჰაუსით არაერთხელ მაქვს მსგავს მოიგებდა მაინც გიგი. გათამაშებაში წაგებული და აი უმძიმესი და უმწარეხია. სამი დამა უნდოდა ბასტოს. სამი დამა. სამი ქალი. ხო, არა ძალიან აი ორი ქალი მოვიდა შალიკასთან. 3000. კი ბატონო. ნახოთ, ნახოთ, როგორ გაათამაშებს შალიკა ამ ორ დამას. ქოლ. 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 არის შალიკას პრეფლოპზე რირეიზი არ გაუკეთებია. ითამაშო. ფლოპ. ვა, შალიკა არ მოწონს. აი. და აი მიიღო კიდეც. ეგრევე განსაცდელი. ჩეკ. ხუთი. 5000. Fold. ირაკლი. Call. Call. Fold. თამაში ხართ ორნი. Check. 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 ვაბადი. 10. გახსენით. ავტოსფეროს წარმომადგენლები დაეჯახდნენ დაეჯახდნენ ერთმანეთს. სედ. BMW და BMW. BMW და BMW. გიგა და ელენე, სმოლი ბიგი, რამდენია? 1000 2000. 1000 2000. მომაჭრებინებ ნათია? ალბათ დაყრიდა გიგი რა, რომ დაერეიზებინა. აუცილებლად. აი ყოველთვის ჯობია, რომ აი მე მგონი როგორ მოხდა, იცი, გიგიმ დაარეიზა პრეფლოპზე და შალიკამ ქოლით მიიღო და უნდა წკაპუნ ამ დროს. ქოლ. Call, ბასტო. Call. Fold. Fold, ელენე. Call. Call, გიგი. ორია ქოლი. Big blind. არ უხდება პოკერს ეს რაღაცა ქოლით მიღება რა. ბიჭო, აი როცა ეხა ოპონენტი ისეთი ყავს სპეციფიური შერჩევა უნდა ყველაფერს, მაგრამ ამ კონკრეტულ შემთხვევაში როცა კარტი ნუ შალიკას წინა თამაშების ნანახი მაქვს და ძალიან ხშირად აკეთებს მაგას. როცა კარტი ყავს. როცა კარტი ყავს, ანუ ესე ჩაჯდომა ჩასაფრევა რაღაცნაირია რა. ნამდვილად. ხშირ შემთხვევაში მე რა გამოცდილებაც მაქვს, ყოველთვის წამიგია. ალბათ. ფორტუნას ჯის. ჩეკ. ჩეკ. არც ერთს არ მოუვიდა კლავი. 20,000. ხედავ შენ? 40 ჯამში. მე და რეიზ 40. რაც აქ იქ ფულია. აბა ბასტო ფანტასტა. ბევრი რაღაცა მიგებს რა, რო რამე რა. რო იცოდე. მაგრამ მაგრამ შეიძლება შენ ახლა გაურისკავდი მაგ პატარა იმაში, მაგრამ ორი ცალი 25,000 გედო? არა. ეხლა ძალიან მაინტერესებს რა გიჭირავს რა. და ისე განახებდა. აი იცი. 20,000-ად დაიკმაყოფილებს ინტერესს. ექვსი. მეგობრებო, დავალაიქოთ. უნდა გახსენოთ. აუცილებლად ეს ვიდეო. შეიძლება მე რო დამატრიალო. გამოვიწეროთ არხი. 200,000-ზე ლევანიკა. 200,000 შორს არის, მაგრამ 200,000-ზე ლევანიკა გვირდება დიდ განსაცდელებს. 200. მეცხრე სართულიდან გადმოხდება პარაშუტი. კაი იდეაა, ძმა. გახსნილი პარაშუტი. ბაგით გადმოხდება. მოთამაშე რომ მოიჭრის ერთი სამი დარიგება არც არ ყოველ წუთში თუ ვჭერით რა გამევიდა ანუ არა ცოტა წინააღმდეგო კი არა მაგრამ აი რა რა გინდა ძლივს რაღაცა ხო არა რა თქმა უნდა ნახე მოჭრა სამი დარიგება ხო, მე დავთვალ. მგონი მუშაობს არც. მეც მომაჭერია ესეც. არა მე ბოდიში ნათი მე რეისი იყო? ოთხია ელენეს და შენი. ორი უნდა დამატება. აჰა, მე და ელენე ვართ მარტო? ელენეს ახლა ფული აქვს და არ მაქვს სხვათა შორის ბევრი ფული. ჩეკი. ირაკლის ხმა ჩეკია. ელენე? ჩეკ. ჩეკ. ოუ. ჩეკი ეხლა ჩეკი. ყველაფერი არა დამაჯერებელი იქნება რა. რავი ჩეკი რა. ჩეკ. ვერ იცი 10,000. 10. შემოდი ხარ? არა. აუ კარე რო ყავდეს ახლა ელენეს. მართლა მყავს კარე. გაგიმარჯვებს. პირველი კარე სეზონის ისტორიაში დაფიქსირდა. ელენე გაგვიხსენი რა მეორე. ყოჩა, ყოჩა. ზორიანი. რა იყო არ? რაღაცა უფრო დიდ ბანკს მეთქვა. მარტო სტრიტ ფლეში ვიღებ. მას ლაპარაკობ კაცი. გიორგი გულთათხრობილი. დარიგებით მე. იმა და რაში გაფლანგა ფული ნერვები მეშვა. გიგა ბიგი ხარ ჩემო? როდი ცოტა მე გამოგართვე ახლა. კიდე გამოგართვე. კი ორი. უნდა გეთქვა თამაში გესწავლა რაღაც. ელენე შენ ნახე რა, როგორც კი არ მოვჭერი ეგრე. აგე არ მოჭრა და დახვდა. აუ მეგობრებო, big blinds დავიცავ. ხო და ოთხი ტკბილებით რა იყო, გიგი მიტევს იქედანს. ჩემო ოთხი ნახევარი უნდა დამიეტყა რა. Call. Fold. ბასტო. აი არ ვიცი ეხლა ხო იქ რა დაიდებ. 3000 ხო? გული არა მიგრძნობს. ოთხი, სამი და ანუ სამი უნდა დავამატო. სულ ოთხია. Call. და სამის დამატება მიწევს? ათიანი, ათიანი, შენ ორის დამატება. ეგ არის? ეგ არის. ორი თუ მე მიწევს. მგონი ამ ათიან აგური ამოდის, თუ შენ არ ყავს. ათიანი, ათიანი, ცხრიანი. ორს დავამატებ. აიწყოს ცხოვრება. ათიანი, ათიანი, ცხრიანი, შეხედე? როგორ? ათიანი, ათიანი, ცხრიანი. ცხრიანი არ არის. შენი თქმა. ცხრიანი ხო ამოვიდა. ორი ათიანი შეიძლება ამოვიდეს ანუ. თქვენ როგორ ახართ? ჯანმრთელად და ბედნიერად ხო? ოთხნი ხარ თამაში, ჩეკ, გიგა. ცხრიანიც არის. ყველას რაღაც ყავს მოკლედ. ხო, მომლოდინე ის, ეს. აბა გიგა. გიორგი ელოდება. ა დარეგზა? რა თქმა უნდა. იატიშია ესა ბაბუ? თიანს. კი ბატონო. არა, არა. ბასტო შენ? მე ის უფრო მაინტერესებს. რა. ჯერა ათიანის კაროჩე. Call. ათიანის გჯერაა? დიახ. სამნი ხარ თამაში. ექვსი არისაც მჯეროდა სხვათა შორის. ბასტოს თქმა. ჩეკ. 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 ათი. 10. ბასტო 10-ო. როგორ ენანება შეხედე? მენანება რა ანუ. გიგა შენ? მასე ვერ გავაძმებო ახლა ეს ამბავი 25 თავზე. გაუფლეშავს და. სულ 35, fold. რა გინდა ძმა? ფლეში მყავს და გეთამაშები რა მინდა და ის ფლეში ქართული. მყავს გასაგებია, მაგრამ როგორი სირცხვილი იქნება ორი ეხლა გულად მეც რო ფლეში ვითამაშე. მყავს. სიცხვილადო იქნებ, კაი იქნებ. რო არ გამომყვე. მაგრამ მყავს ძალიან მინიმალური ფლეში. მაღალი ფლეში ხო იგებთ რო რამე, ხო? შენ ისეთი ფლეში მყავს. იმან უთხრა. მე საშუალო. საშუალო. ტუალეტის ფლეში ყავს? მაგი უკვე ფული უნდა გადაიხადო. რო გითხრას კიო და რო გადა. ძალიან ბევრს მახდევინებ ეხლა. არ გახდევინებ ბევრს. და თუ მიღირს დავამატე 20. გაჩვენე, პირობას გაძლევ რომ გაჩვენე. თამაშის ბოლოს? რო დაფოლდო? რო დაფოლდო გაჩვენე. გაჩვენე. ნა, ჯიგარი გაიჩიტა გიგა. ცოტა ვივლებ. რა მიდიოდა ეგ? ვერ უგებდი მაგას? ანუ ფლეში არც მეჭირა. აი ხა შეიძლება. შეიძლება მის ახ. და სამწუხაროა რა. გიგის თქმა? ედი რა მათამაშეში რიდიშვილო. ორი ხუთიანი მოსდის ბასტოს. დავამატოთ სუჯოკო. ერთადერთი რაღაცა ნორმალური წერტილია ამ დარიგებაში. აბა ბასტო რას იზამ? ეგ თავზე ამბავია? რეიზი. დადე და მერე თქვი. ვერ მოასწარი. ფოლდი ძმა. ჩემ. მართლა ეგრე, აი ხა რეიზი არ არის, კაი. არ ვიცი რა. ან უნდა ანიშნო ფიშკი. თუ მე მგონი ენაგისტრებსო და ეხა არ ესე რომ აწერ, უკვე რეიზს ნიშნავს და მერე გატანებ. თუ გეზარება თქო. ნუ მეზარებოდა. სიტყვა. მაგრამ თუ არ შემოგხედა მაინც იგივე კოლად ჩაგე. ო არ მინდა რომ გული ძალიან ცოტა შანსი ეხა ხუთიანი ამოვიდეს აქ. ნახე რა რომ ელენეს გაუსტრიტოს. არაფერი არ ლიგის კიდე ჩეკ. კიდე ჩეკ. მეც არაფერი არ. არაფერი არ. არაფერი რამე კომბინაცია? დიახ, ეხა მყავს ელენეს სიტყვა. ელენეს სიტყვა. აი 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 ელენეს ნახე რა უფრთხილდი. მთელობან კი მოიგე. კარგი ფინალია. ნათია, თქვი რომ კარგი ფინალია. თქვი. არავინ წასვლა რო არ. იმიტომ რომ ეკუთვნის ახლა ამ თამაშს, მართლა ეკუთვნის რომ კარგი ფინალია. მე მგონი ვის ნათია, თქვი რაღაც. შეაფასეთ რა. მე ვაფასებ, კაია ვიძახი რა, მე კი რა. ეხა თუ კარგი მოგივა მეც არა, იგივე უნდა მართლა დედას ვიცავებ სიამოვნებს. ჩემო რა ორი. არა, არა, ისე. ახლა რო კარტი მოვიდეს მე. ვიცი, სამჯერ არ რეალი ნახე. რაქენი, მერე ჩვენც უკვე თუ მოვაკარ. ბაგორიანში ვიყავი სუპერზარის მიხედავ. კარტის ბიჭო, აი რაღაცნაირად ვიყავი რა. აა, ჩემი თან კატიც არ მოდიოდა, მაგრამ ნუ. თან თოვლიც არ იყო. თან თოვლიც არ იყო. არა, ჩვენ არ გიგზავნოთ კარტის მოჭრას და შენ მე ვარ. თოვლს ვერ აგიგზავნ. ქოლი ხარ შენ. ქოლ. რეიზ. მინდა ამდენ ქოლში არ ვითამაშებ რა. მე მჭირდა ჩემი ჯერია, ხო? არა, არა. რიგი ხარ. ნაცი. ვა, და კაი რა. მთავარია რა ამოვა, მიდი აბა. ჩეკია? კი, კი. კი, კაი კარტია, მაგრამ მთავარია ახლა იქაც თუ ამოვა. თამაში ხარ სამი, ფლოპ. უფ. გიგის თქმა. უ ლეიბორისტი ვიყავ. ლეიბორისტი ვიყავ. ის ყველაფერს მიქოლავს, 6 იყოს. ლეიბორისტი შემახარგები. ბასტო? რა დატრიალდე? შეხედე რა. არა, გააჩნია რა ამბობ. მაგაზე არ დატრიალდე. გული იყო. რა. აუ მე ვუყურებ ვისტრესები რომ ბზრიალებენ. არა, შენც მარჯვნივ დატრიალდი. დაგავიდე ვარ მე. შენც საცია ხარ? შეიძლება მოვჭრა? პირიქით არ დატრიალდე. გიგას ქონდა სხვას მე მაცა ელენე სხვას დავი. გავიდა ბევრი. მე არ მომიჭრია მე არასდროს. მენტალურად ვისტრესები. მაგრამ მე დატრიალდე სამაგიეროდ. მაინტერესებს ეხა გავიგო. თუ არა, არა, მოდი არაური იყოს ერთი შენ არ მოჭრია არასდროს მოჭერი. ხო დატრიალდა რა, ორი ის სუპერ დარტყმა რაღაც. შემოდი ბლაინდი ბაბუ. არ დამიჭირა საფლეში. არ მინდა მოდი ძმა. გატკინო. მოდი რა. იმენა უშუქობა გაგვახსენდა. ხო. უნდა გავქოლო ხო მე ეხლა ამ კარტში აუცილებლად. კი. გიგა. იქეთ რა ხდება? მოდი გავქოლა რა. შოუ დავდგარ გავქოლა. ჩემი ღანა. მიდი. ოთხი. ამისია არა და. ელენესგან არის ოთხი. არა, ელენეზე არა. მაგრამ შეიძლება პირიქით რო დატრიალდა არ ნიშნავს. არა, თან მოჭრა. გიორგი ფოლდია. მაგრამ თან დატრიალდა, სანამ მოჭრა. თან დატრიალდა. ხო, ნახო. შეიძლება გააბათქი. მე ნახავ. ნახოთ, მოდი რა ვიცი, გავხსენე. აგერ და რა, ნახოთ. ოთხიანი დაგვიდეთ. რა მყავს გავიხსენე. არ გვინდა რა შეკვეთები. ღვირის ჩვილი კარტი ხო არა. მყავს. ორი ოთხიანი რო დაიდოს მოჭრა თამაში. არ დადოს ორი ოთხიანი. 6-ის და 2-ის საშუალო რა არის ბაბუ? აუ, დიდი სიამოვნებით ვიჯდებოდი ამ მაგიდაზე. ის არის ჩემი. თვალში რომ კარგი მხედველობა მქონდეს შეიძლება მჯდარი იყავი კიდეც. ოთხიანი, აბა რა. 10 იყოს. 10,000. ხო გითხარი მეორე მხარეს და ეხა მარჯვენა რგან დავტრიალდი, ეხა ორჯერ უნდა დავტრიალდე, რომ გადმოვიტანოს? ხო. ფოლდი, ჰა. ჩაგეცინოს. ნო, მე რა. ბიგინას ნული მაინც ვიყო. ეს უნდა ჩაგეცინოს. ორი ხართ თამაშში. გიგი და ელენე. გიგის თურა. არ წვევი, ხო? გამორიცხულია. როგორ არ წვევი? კიდე განახო როგორ. 23. აუ, კაი რა. 23. მანიპულაციებით მაგიდა მოგება თუ წაიგება? არჩება არა, ცოტა, წაგება არ არანაირად მინდა, არჩება. მაგრამ თან რა დაბალი კარტები. ერთი ფიშკა რო შეხვიდე ხურდას გიბრულებენ, რას ვერ არჩება. ცოტა მღალა კაი, თუ წავა კი არ მოbrunდები, ქოლ. შემო. შენ უკვე ვიცი შენი თამაშის პრინციპი. გამორიცხული. გამორიცხული. იგივე ფერი მაქვს თვალიც. მე მეგონა უბრალოდ უკეთესი კარტი. კი იცოდა, მაგრამ ეგონა რომ ესე უკეთესი. არა უშავს ელენე. ამის მერე არ უნდა დაიგრუზოს. აჰა. რო დაგვემშვიდობები ბაბუ. ხო. წინასწარ ვუთქვი. ქოლ გიგი. 2-4 კო, ხო? 8. რეიზ 8. ფოლდი. ქოლს, ა. ვაიმე. კაი, მეც ხო, ეთამაშა ვიღაცა რა უყო. იმან რვაო, ამან ოლინიო და და მე იმედება. სამი გადაუდე. რა მყავს ერთი? ექვსი გადადე. რა ექვსი მეტი. ნახე, მდიდრდები. ჯამშია ა სამი ვარ? ხო. ამაში ხარ შენი რო. გავშავ რომ მე თუ დაგელო. არა, შენ არ იყავი. ე რა მეჭირა ხო არ თქვენ ხართ ელენეს სიტყვა. აი შენ. მე რაღაცა მეჭირა. ანუ აი ექვსი რომ წავა. ეგრე როცა შვები, ანუ არ არის რა, ხელის პარაკონი. ედა შენ თამაში. თქვენ ვართ. ქართველები. დამა? უიმე რა კაი. მე ეგრევე კაი, შენ ხო ის მიგაქვს კაროლი, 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 მიდი, შენკენ ვარ. კაროლი. აუ აღარ. მაინც კაროლი და მიაგ. არა. შენ მიგაქვს ყველაფერი. ღმერთო დიდებო. ჩემი ბოლო სიტყვა. აი ხა პირველი ადამიანი ვინც წარმატებას გისურვებთ ყველას რა. რეალურად ხო? რეალურად. თუმცა მე დაგიხოციათ ერთმანეთი. მიხარია რომ შენთან ერთად ვითამაშე ფინალს, ხო? და რამე რო გვითხრათ. როგორ შეაფასებდი დღევანდელ შენს თამაშს და პროექტის შესახებაც ერთი აა, ჩემ თამაშს ფაქტია რომ ცუდად, იმიტომ რომ პირველი გავარდი. მაგრამ ნუ ფაქტია რომ ჩემზე სქილიანი ხალხი ზის აქვს და ეხლა ძალიან სქილი ხანიც არ ვარ. დიდი ხანი ვერ გავქაჩავდი რა. ასე რომ წარმატებები. მეც ველოდები სასიკვდილო რბოლის შემდეგ სეზონს და არ გაგიმართლა მანქანამ გიმტყუნა. მანქანამ მიმტყუნა. ანუ ერთმანეთის პროექტებში არ გვიმართლებს. ნამდვილად. აუ აღარ გვაჭრევინო რა გეხვეწები რა. აღარავინ აღარ ვჭრით. იგი ხარ. არა, არასწორია ახლა. ელენეს უნდა მოჭრა, გიგის არ უნდა მოჭრა. ოი. მეგონა რომ რა სიკვდილის კარტი. იმიტომ რომ კაი კარტი მქონდა წინაზე. ტუალეტობა იცით თამაში. რვიანი რომ მოგიგებ და მაგისთვის არის იდეალური. კიდე რეიზში ხარ? რვა. ავაწყოთ ჩემ ორს ეწოდება. მაღიზიანებს, იცი შენი რეიზები, მაგრამ ვაფშე ძალიან იშვიათად ვარ რეიზ. ქოლ ბასტო. რავი, ბოლო 14 დარიგება და არ რეიზე და. რვა არის იქეთ. აქეთ ქოლია შენი თქმა. ჯერა, ხო გახსოვთ რომ ჯეროდა წინაზე. მაშინ გადაწყვიტეთ ერთმანეთში. სამნი ხართ თამაშში. დიახ. ათიანი, ცხრიანი. კიდე? არა. მაგას ვიძახი ხოლმე შტერის. გიგის თქმა. ნახე, კაროლ ათიანზე რა დაკეთდა. ჩეკ. გიორგი? მიტყუებს ხო ეხა? მე რო დავარეიზო. 16. საიდან გაქვს მაგდენი ფული შენ? აღმოაჩინდა. 16 იყვეს 16. ქოლ. წაცექი დროულად. ფოლდ. ორნი ხართ თამაში. რა ვშე? ათიანი. გიორგის სიტყვაა. ვოუ. შენ მეშინდა. არ თამაშობდა შეგეშინდა და არ თამაშობდა. რაც არის, კაროჩე, ხო. სამი. დაიბრუნე ქეშბექი ტუზ დამაშინ. გავჩეკოთ? გავჩეკოთ? ხო. ჩეკ. დამა. შოუდაუნ, იმას ორი პარა ვარ. სად იყავი დამა ვალეტი? ვალეტი იყო უკვე. არა. არა, ორი პარა ვიცი. რაღაცა 3000-ზე მეტი არ იყო რა იქო. უადვილო იყო ეს. ეს არის სპეციალურად დღევანდელი დღისთვის, ამას ქვია ხო. ქამბექების ქამბექი. ბასტო, შენ 22 წუთზე იყავი რაღაც თავიდან და რაზე ვიყავი? 22 წუთი უნდა იყო თამაში. ხო. მეტი გამოგივიდა. უფრო მეტი გამომივარდით. შეგიძლია რომ ამობრუნდე მაგრამ. ამობრუნდები. კაი, ვისი სიტყვა ბასტოს? ქოლ. ქოლ? რამდენი არის? 4000 გიგა. ფოლდი კაცი ეგ ამას ენდო ჩემი. მეც ქოლ. ქოლ და ბიგ ბლაინდ. 17 ესე რა ცოტა. იქეთ გიგი მყავს იმის ოლინი რამდენიცაა რა. აუ შესაძლოა. ბასტო რამდენია მოგვეცი დავუბრალოთ. მეც მივყვები. 17,000 მაქვს ზუსტად. მართლა? რა იცი რამდენი? დათვლილი მაქვს. აუ, ძალიან რაღაცნაირად გული მიგრძნობს. ხო და სად შეყავე თავი შენ რა ხო იცი გიგი იცი 1 2 3 4 5 6 7 ხო, მაგრამ აი რო ვარდებოდა მეგონა გიგი ნუ გეგონა იქეთ გეიხედა. 10 მე მეგონა დავისვენე. 11 აუ, ძალიან მგონია რომ მოვიგებ. 12 13 მე რა ვიცი. და სულ მქონდა 17,000. ა 16 მქონდა? ფოლდ. მაგრამ დაიმახსოვრე. კი ბატონო. აი ზუსტად ვიცი. ამოვატრიალო კარტები? ორი დამა? იმასთან უკან იყავი ახლა. ბევრად. აი ეს იყო წევა. ა მაგით ვაგებიან. გაჩერდი. მშვიდობებით. აუ გადა, კიდე დამა დავუდო. ათიანი საუთი მქონდა ბოლოს. თამაშობ. პატარა ქეშბექები დავ შენ დიდი ქეშბექი დაიბრუნე. ბასტო. მე ვისიამოვნე შენთან თამაში ჩემო მეგობარო. მადლობა. უნდა ვთქვა ხო სიტყვა. დღეს უბრალოდ ხო, როგორც ვფიქრობდი რა, რომ აქ რომ მოვხვდი ზოგადად საფინალო მაგიდაზე გამიმართლა რა. და როდესაც საფინალო მაგიდაზე ადამიანები არიან, ვინც კარგად თამაშობენ, რამდენიც არ უნდა ეცადო, რამდენიც ბოლოს ისე მოხდება, რომ ნელ-ნელა მაინც გავარდებოდი. მადლობა, წარმატებებს უსურვებ ყველას. სირცხვილიც იქნებოდა, რომ მე წარმომადგენელი ვყოფილიყავი ამ მაგიდის კი პროსტო ახ სადმე. მე არ ვფიქრობ ეგრე. არა, არ უნდა ყოფილიყო ეგრე და უღრმესი მადლობა. შემდეგ თამაშს წაიყურე, წინაზე პირველი გავარდი, მერე ფინალში გავედი და შემდეგ სეზონს ვიგებ რა. წარმატებები. მადლობა გიგო. ბასტო გვემშვიდობება, აგრძელებს ოთხი სერიოზული მოთამაშე, მე ასე დავარქმევდი. ძალიან კარგი მოთამაშეები. მე ვარ ორ დიდად. კი ბატონო. იმიტომ რომ თვითონ თამაშსაც დაეტყობა ეხლა. ოთხივე ძალიან ძლიერია. გიგი არის შედარებით შორტ სტეკი. ისევ რო. გიგი ბიგ ბლაინდს ვიცავ. დაიცავ. გიორგი. ქოლ. ქოლ. ქოლით მივიღებ მაგ ყველაფერს. ხუთს შემოვა და გავიტან 1000, ხო? აჰა. ჩვენ ვარ ჯულზე. არ ვიცი, ვნახოთ. 12. 12. რავა დამის პატრონი ვიჩვევა, შეხედე? იმას არაფერი არ აყავს იქით. იგი დაწვება. კი. არა, რადგან მეცვა ამდენი ხანი. არა, მე რა მყავს? ფოლდი. გიგი. იგი დაწვება, არაფერი არ აყავს. ორნი ხართ. 10 რო ეტყო დავქოლავდი 12 ბევრია. კაი, ახლა მაგ ყველა მიგიხვდა რომ არაფერი არ ყავს, გაწექი. ფოლდ. რაც არ უნდა ისე დადო. კარტი მომიცი. პომპეზურად მაინც მივიცით რომ არაფერი არ ყავს. კაი, შემდეგ მანახე რა ერთი კარტი. გაჩერდი ახლა, გეხვეწებ, კი, გეხვეწებ, შოუა ხო. შენი ძე დავატირე რა. გაჩერდი, გაჩერდი. არა. აი, გიგა. ხო, მაგრამ რაღაცნაირი ვირიშვილი კარტია მაინც, მოდი შევთანხმდეთ მაგაზე. ბლაინდების იო დავიწყოთ ტრიალი. თუ ჯერ ადრეა. არა, ჯერჯერობით ვნახოთ. ჯერჯერობით გიო, შენ ვნახოთ. ხარ ბიგ ბლაინდი, შემოდი და გიგა. მოდი მე დავამატებ 8-ს თავზე. ჯამში რამდენია 8? სულ დიახ. რვა. ფოლდი. მობრძანდით ბატონო გიგი. ნუ რახან ესე გვეპატიჟებიან. დიახ. ვიცი მე იმერულის სტუმარ მასპინძლობა, ნაცხენი არასოდეს იქნება. კი ბატონო, მობრძანე. გიორგი. ორნი ხართ თამაშში. გიგის თქმა ჩეკ. გიგი და გიგა თამაშში. არ მაქვს სათვალე. ბანკი რამდენია? ზუსტად 20. 12. 12 რეიზი? იცი რომ 10-ზე ვქოლავ და 12-ზე ვწვევი? არა, პირიქით. მინდა რომ მომყვე ბოლომდე. ერთი ვცადოთ. Call. ჩეკი. 20. 20,000. Call. მობრძანდი იმერეთში ბატონო გიგი. ოლინით მიგიღებთ, სხვანაირად ვერ მიგიღებთ ბოდიშს. ჩეკი. ჩეკ, ჩეკ. მე ვარ ხო პირველ? გახსენით. ორივე ხსნეს ჩეკ-ჩეკ. ორივე ხსნის. ნახე რომ მიხვდე. როა დავტრიალდე. არ გიგა შემო? სმოლი. კი ბატონო. ეს ორ ნახევარი. აგერ არის შენ შემოგევლე. გიგის თქმა. Call. ორ ნახევარი ხუთი ხო? კი. Call. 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 Call, big blind. Min raise. 10. რა შენ? Fold. გავუსწოროთ ედენის. ვა, გიო, რა დისციპლინაა რა. ხუთი დაქოლა და ხუთზე დაწვა. ელენესგან ძალიან ფრთხილად ვარ. გიგა, შენი სიტყვაა. ჩეკ, კაცო, რა თქმა უნდა, მაგაში ხარ. იყოს 10. 10. Fold. მართლა ივარჯიშე ხო? რაში ვივარჯიშე? პოკერში. ვაფშე სხვანაირად თამაშობ. არა, წინაზე, აი წინა თამაშს რო უყურებ, კარგად. წინა არ მინახავს. იმის წინა ვითამაშე ძალიან ჩმორულად. არა, პირველ სეზონში ძალიან კარგი იყო. გიორგის სიტყვა. 10. მინი რეიზ. გიგა. Call. ელენე. Fold. ნახავ რა შეგქოლავ რაღაც. ორნი ხართ თამაშში, ფლოპ. რაც გიორგის სიტყვაა. ჩეკ, გიგა. ცოტა ესეთი წყნარი თამაში წავიდა რა. კი. ცოტა ხალისი უნდა შემოვიდეს წესით მალე. გიგამ თითქოს იქცნო თამაში. ანუ ეხა რადგან ესეთი მოთამაშეები დარჩნენ, რომლებიც ძალიან ძლიერები არიან, ყველა ცდილობს, რომ არ გარისკონ რაღაცა. ვფიქრობ, რომ თან გიგამ იგრძნო თამაში რაღაცნაირად, რა ესეთ მომენტში ძალიან მნიშვნელოვანია. კი. რაღაცნაირად შენ იყო წამყვანი რა. გიორგი. Call. გიგის სიტყვაა. ჩეკი. სαφლეშია. ჩეკ, გიგა. სასტრიტია გიორგი. მოკრძალებული ჩემო ისე რა მაგარი სახელებია გიორგი, გიგი, გიგა. ძალიან გამიხარდება. გაგი, გაგო უნდა და ეგ არის. გაგი, გაგო და შევიღეთ. საერთოდ ძალზე იმით დაკვდებით. აიხარეთ. Call. ვა. სამნი ხართ თამაშში. ეს არ მომეწონა აქედან. გიგის სიტყვა. ღმერთოსა წევიდე. 31. 31. ატყუილი რეიზია სიმონ. 85. 85. ო, ძალიან დაიძაბა, იმიტომ რომ ორი წყვილი ყავს, ორი პარა ყავს გიგას, გიორგის ნათს ყავს და იქიდან გიგი საფლეშია და მე ფაქტიურად ოლინი არ ვიცი. დავქოლავ. ფოლდი. Fold. თვითონ ბლეფია. ბლეფი თუ არ მოუშვათ, ყოველ პრობაში პირდაპირ რა თუნდა ამდენი ის. ძალიან კაი თამაშია ეგ უთრის. კი ბატონო. დავწექი. მანახე რა ოთხიანი რივერი მანახე. ეხლავე. ჩემი გარდით მატერიალი ჯერ გთხოვ რა ეტყვილა ვარ. ოთხიანი არ მინდა. ორპარაში დავუწექი ძმაო. ჯვარია. არ არის კიდევ კაი. მანახე რა კოლო. ხუთიან სამიანი გაჩოთ სასჯელს შევიყავ. თუ არა? რა თქმა უნდა გავხსნი, ნაცი ვიყავ. არ უნდა გაგეხსნა. არა, რატო კაცო, აი რა ბიჭებს აინტერესებს რას ქვია, რა გადაცემაში. კარგი იყო ძმაო, კარგი, რაზეა საუბარი. ნათია, კაი, ეგრე გააგრძელე. არ დავია. შენ ხო ამომწყვიტა? არ არა, ვინმეს მოაჭრევი. კაია, კაია. დედას შენ ხო ამომწყვიტა, არა გიგებ, არა გიგებ. მე ვარ ასე უნდა იყოს თამაში, აბა ახლა. ჯერ ცოტა წააგე და მერე მოგაჭრე. შენ ჯერ დამირიგდე. თუ თამაშობ, უნდა ითამაშო აბა აირში, აბა. კიდე მრავალი სეზონი ასე ყოფილიყავი. მრავალი? ხო. შეიძლება ახლა ეს ვიღაცამ წყევლად ჩათვალოს, მაგრამ ნუ. მე მიხარია რომ გხედავ აქ როცა მოვდივარ. გაგიმარჯვოს კარგად მიხარია რომ კი ბატონო. მე ცოტა მიგვიტან სუჯოკუს რა. სადღაც. ორ ნახევრად. თაპრიძელებმა ასე რატო კაი. არ ვარ ბიგი? მოდი რაღაცა შვირიშვილო. ჩინელებს უყვართ ეს კაფე. იგი მე მატა იქან 25-იანი. ფოლდია გიო აქეთ შენი სიტყვა. ერთით. ხუთი ხო? კი. სრიან შვიდიანი. მოდით 15-ს ვიზამ, არ ამას გავასწორებ და 15-ს თავზე ვიზამ რა. ანუ 20 ჯამში? კი ბატონო. ხო. შეიდა ბიჭო. ესე და 15 თავზე. ელენე ხო უნდა მოძლიერდეს, არა? მაგაზე ვზრუნავ. ელენე ქოლია და აქეთ ფოლდია. ორნი ხართ თამაშში. კი ბატონო. გიგა, შენი სიტყვაა? გიგა შემოვა 15-ს რეიზ. 15000. ელენე დაარტყამს ოლინს და გიგა ქოლავს. ფოლდ. ელე. მომეკარტი. ელე. დაჟე მეორე პარასაც მოვედებოდი ხო, მაშინ რადგან რეიზერი იყავი. მიყავდა და სასტრიპეც ვიყავი და ისე. ხო არა, არა, არ უნდა მithამაშა. ახლა გაუმარჯოს. გაგიმარჯოს. კარგად იყავი და აქ იყავი და გეკეთებინოს და რა ვიცი რაც არ. სწორი და მართალი. ფოლდ, გიგი, გიგი, ბოდიში, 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 ბოდიში. გიგა, ფოლდი, გიგი, ფოლდი, არ ვაკადრებ, არ ვაკადრებ. არც ელენეს და არც ბატონ გიგას. ქოლ, გიგი შენ? ეს ოთხეული არის ძალიან ისეთი მოთამაშეები რა. მინდა ის სერიოზული მოთამაშეები არიან. იქ მაყურებელს ქონდა რაც შენიშვნები კომენტარებში იყო, რომ აი ვინც არ იცის თამაში ნუ მოკავთ და ანუ ჩვენ ახლა ყველა ადამიანთან პოკერს ვერ ვითამაშებდით. არა, რეალურადაც ისე იცი მაყურებელს მივმართავ ამ შემთხვევაში ეს გადაცემა არის YouTube-ის შოუ და არა რაიმე პროფესიონალური თამაში. აქ გასართობად არიან სხვა რამის თქმაც მინდოდა რა. ჩვენც ნელ-ნელა ვაკვირდებით. კი, რა თქმა უნდა, ესეც აი ერთგვარად ეგ არის ზუსტად, რომ თქვენთან ერთად ვიზრდებით და ვითარდებით და ასე რომ დაალაიქეთ ეს ვიდეო თქვენი ამ პროექტთან დაკავშირებით კიდე სხვა გეგმებიც გვაქვს, რაღაცა სეზონ ოფების გადაღებას ვგეგმავთ კონკრეტული სფეროების მიხედვით, ვნახოთ როგორ იქნება. მთავარია თქვენი საპორტი ისევ და ისევ მეგობრებო, რომ ბევრი ლაიქი, ბევრი კეთილი კომენტარი აქვს ძალიან დიდი რომ განვითარდეს. კი ბატონო, თქვენი კეთილი კომენტარებიც ძალიან გულზე გვეამება. ტექნიკური კუთხითაც და ბევრი კუთხით რა. რაც შეგვიძლია ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ მეგობრებო, არავინ არ ზარმაცობს. ღამეებს ვათენებთ ხოლმე. ნამდვილად ურთულესია ეს ყველაფერი. მადლობა მინდა აქაც ფინალური ვიდეოა და კოლექტივს გადაუხადო მადლობა, ვინც ძალიან დიდი მადლობა. კამერების გარეთ მუშაობენ და მოდი რა ვქნათ, იცი, მოვაჭრევინოთ. თამაშს განიცი. ერთ-ერთი მოდი რა. რო საინტერესოდ არ იგება იქ. შეწუხდა ხალხი მაგიდაზე და მოაჭრევინეს საბოლოოდ. მავანიმ თუ მოჭრა ოლინები იქნება და იყოს. საინტერესო იქნება. კაია, კაია, შენ შემოგვებ, კაი. ბლაინდები შემოდის გიორგი და გიგა. ხუთი. ორ ნახევარი ხუთი. კი ბატონო. ელენეს სიტყვაა. უხ. Big blinds დავიცავ გიგი და არ რეიზე, მოდი აბა 10. გიგის სიტყვაა. Big blinds დავიცავ. 10. Mini raise. Fold გიგა. მოდი ავიხსნათ მაყურებელს big blinds დავიცავ რას ნიშნავს? ხო, big blinds დავიცავ ნიშნავს ის, რომ ნუ იდეაში, როდესაც big blind-ი აუცილებლად შესული არის იმ კონკრეტული ჩიპების ოდენობას და ცოტათი არ რეიზებს მისი ოპონენტი, ხშირ შემთხვევაში უქოლავენ ხოლმე რა, ანუ. ასწორებენ რა კარტიც არ უნდა ყავდეს, ასე ვთქვათ, აი ეს არის big blind-ის დაცვა. თანამედროვე პოკერში კიდევ ცოტა სხვანაირად არის. ტურნირებზე აღარ არის კონკრეტულად რაღაც ეტაპის შემდეგ მოდის ხოლმე იყო ანტე საწევრო, აქ ოლინი ჩვენ იყო და მე ახლა მივიძინებ. არა, გიგი. დაგელოდები. გიგი, მე მივასაღებ შენთან თამაშს ხო. აქვე გიფიქსირებ, შენ შემოგევ. რა ვიცი, ფინალი თუ არ კმაყოფილი. ლევანს მადლობა. არა, მართლა დედას ვიცავარ მართლა. თავში რო ვთქვი, რომ მთავარი ისიამოვნო თქვა, აი მაგ ეტაპზე ვარ ეხლა. ყველაზე. გიგის სიტყვაა. Small blind-იც დასაცველია, სიმონ. 15 fold. არ ისვენ all-in-ი, ჰა? All-in. ხო. Call. All in call showdown. ისია პირველი, მაშინ კაროლები, ჰა. რა ვქნა, რა გიყო, რა გავაკეთო, მითხარ, ტუზი გაქვს ტუზი მინდა ერთი. სამაგერებს. ღმერთმა შეგარგოს. გაუმარჯოს იმერეთს. გიგი, გაიხარე. პატივისცემა, მომისმინე, პატივისცემა და მართლა ვისე დედას ვიცავარ. ამას ვიტყვი ყოველთვის. შემოგევ. მაგრამ მომივიდა და რა ვქნა ახლა, რაფერ არ მექნა. ვიცოდი რომ თან წამოხვიდოდი, ვიცოდი, სიმონ. Fuck. ანუ შენი შეფასება ეგ არის. როგორ შეაფასებდი შენს დღევანდელ თამაშს და პროექტის ძალიან არ მიმართლებდა, პროექტი ძალიან კაია. დანარჩენი, რავი, ძალიან კაი გუნდია დარჩენილი ფინალურ მაგიდაზე და წარმატებებს ვუსურვებ. მე წარმატებას გისურვებ და იმედია მადლობა. გაიხარე. მასკვიჩა უნდა დაუსვათ შემდეგ იმაზე. მერსედესის ამბავში. კი ბატონო. კითხოთ მასკვიჩას იცი. შენი ქმარი. საკმაოდ კარგი პერსონაჟი იქნებოდა ჩემი. ძალიან. გიორგი? შალიკაც უნდა დავსვათ. აი იცი რა, შემდეგ სეზონში ან მესამეში, ან მეოთხ სეზონში შეიძლება რომ პროფესიების მიხედვით დავსვათ ადამიანები. ამასობაში კი სამი მაგალითად საავტომობილო სფეროდან, ზარეულები შეგვიძლია, ბევრი საავტომობილო სფერო მარტივად შეივსება ჩემი აზრით. კი, ძალიან მაგარი. არა, ყველა. კაი ბიფები იქნება. ექიმები. ექიმები, კი ბატონო. პროფესორები. კი. ლექტორები, რა ვიცი. კი ბატონო, ბევრი თემაა. ბევრი განვითარება აქვს. ოლინ. ოლინ. ჩემი ქოლი რამდენია? შენი სამი უნდა წამატო. კეთაც კაცი. ანუ ნომრები თუ იცი ესე? 50-ია? ცოტა მეტი. 52 ნახევარია სულ. მაინც და მაინც მე გაგაგდო? გამაგდე, ჰა. გაშალე პროსტო. ფოლდი, მაგრამ გაშალე. რა გაუდა გახსენეთ? აი, ისე ვითამაშეთ. არ მოგატყუებ, გეტყვის და გაშალოს, თუ გიგებდი გეტყვი. გავშალოთ აბა თუ ამოვიდოდა 6-ია. მე მგონი მიგებდი. შვიდიანები ყავს? არა, მე კაროლი ჰაი მყავდა აქ. შვიდიანები ხარ? ტუზი. კაროლი ჰაი მყავდა აქ. მოიდე კარგი. რო გაგექოლა, მერე გავქოლა. ექვსიანები დავალ. შენც იყავი აქეთ რა. მერე რა. რა, ექვსიანი რა, აქ ამოგენც ამჯეროდა და ათიანი დევს, ვალეტი დევს, ის დევს და ხო კი რა ვიცი. საკმაოდ დიდი ექშენია სამ კაცში დარჩენა და ნერვიულობაც. წინა ფინალიც მაგარი იყო. ხო. წინა ფინალი სასწაული იყო. სასწაული იყო. ეს უფრო ისეთია რა. ესეც ძალიან მაგარია, თუმცა წინაც სასწაული იყო. 15. 15. ხო. ფოლდ. 15 ფოლდ. ორნი ხართ თამაშში. გიგას სიტყვა. ჩეკ. ჩეკ. გიგას ხმა. 15. 15. გიგა, შენი თქმა? 12. ფოლდ. ფოლდ, გიორგი. ორნი ხართ. გიორგის სიტყვაა. 12 კიდე. 12. ფაქტობრივად ეძაფია. გიგას ძალიან კაი სტეკი აქვს რა. შენ სიტყვა. ქოლ. ქოლ, გიგა. ქოლ. სამივე ხართ თამაშში. 18-ია ბანკი და გიგას სიტყვაა. 11. 11. ფოლდ. გიორგი ფოლდ. რა მოდიოდა? სხვათა შორის ძალიან დიდი ხანია მიმდინარეობს. კი ბატონო. ეს ფინალი. გიგა შენი თქმაა? ეხლავე შენ შემოგევლე ნათია? 12. 12. ოლინი. ოლინ. შენ გიგა? რამდენია ქალბატონ ელენეს? 50500. რაღაცა 50-ზე ვარ მყარად. ეს 12 გასწორებულია აქ და მერე აქ არა, არა, ბლაინდს ვარ small-ს მარტო შემოსული. ანუ ჯამში რამდენი ბიგ ბლაინდი იყო გიორგი, ეს ფოლდია და შენ. ქოლ. ოლინ ქოლ 50500 ჩემო. წინა. ვნახოთ. მიდი ნათი ეგრევე ტუზი. ვნახოთ აბა. აბა ვნახოთ. ექვსიანი. ექვსიანი ამოვიდა. სასტრიდე ყავს. აა სამწუხაროდ. დაგტოვეთ მეც. არ გაუმართლა ელენეს. ვიცოდი რომ გამოგდევდი. ძალიან მეწყინა რო გავარდი. მაგრამ სამ კაცში რომ მოვხვდი თან გამოვწვერი, იმიტომ რომ კარტები არ მირიგდებოდა და მაინც სამ კაცში შემოვწვერი და ძალიან მიხარია. და ძალიან კაი თამაში იყო და გავერთე მართლა ძალიან. მადლობა. და კარგი მოთამაშეები ხართ. წარმატებები ელენეს. მასაც სიამოვნებით მეორე სეზონის სამეულში მოხვედრა არ არის პატარა საქმე. კი ბატონო. მადლობა ელენეს მონაწილეობისთვის. მიუხედავად წინა მაგიდიდან, ისეთი მაგიდა იყო წინა, რავი. კი. მეგობრებო, გიგა და გიორგი, გილოცავთ პირველ რიგში ფინალის მაგიდაზე ჰედსაპის თამაშს და მე მაინტერესებს რომ გამიზიაროთ და ასევე ჩვენს მაყურებელსაც რომ გაუზიაროთ რა ემოცია არის თქვენთვის ჰედსაპის თამაში. როგორ მოხვედით ასევე აქამდე, რამდენად დაძაბული იყო დღევანდელი მაგიდა და რა ემოციაა თქვენთვის ჰედსაპის თამაში? ძალიან კარგი გამოცდილება ჩემთვის, როგორც მოთამაშისთვის ამ შემთხვევაში. ჰედსაპი კიდე სხვა სპეციფიკაა და სხვა ემოცია და სხვა ხასიათის გამოვლენა და სხვა რაღაცა ჭირდება და ვნახოთ რა, მივყვეთ ზედმეტ პროგნოზს ვერ გავცე. ერთს რასაც ვიტყვი დადასტურებით არის ის, რომ ლევან, კვარა, ნათია ვუსურვებ პროექტ წარმატებას და მინდა რომ იყოს YouTube სივრცეში მსგავსი პროექტი, რომელიც უბრალოდ სპორტულ ინტერესს აკმაყოფილებს და სხვას დანარჩენს არაფერს. მადლობა გიორგი, შენც რო გაგვიზიარო შენი პროექტს რა თქმა უნდა დიდ წარმატებას ვუსურვებ და რომც არ ვუსურვო, ვიცი რომ ძალიან წარმატებული იქნება, იმიტომ რომ როგორც კი გამოჩნდა YouTube სივრცეში, ეგრევე აღნიშნე ლევანისთანაც, რომ ეს არის ყველაზე მაგარი პროექტი, რასაც დიდი სიამოვნებით უყურებ და მით უმეტეს ეხლა როცა მეც ვარ ჩართული, ორმაგად სასიამოვნოა ეს ყველაფერი. რაც შეეხება დღევანდელ თამაშს, პირდაპირ გულწრფელად ვამბობ, რომ გიგა იმდენად მაგრად თამაშობს, რომ არ დამწყდება გული თუ წავაგებ რა ჰედსაპს. და ჰედსაპი არის ისეთი ეტაპი, სადაც კარდზე დაკვირვებაც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ ამ შემთხვევაში უკვე ოპონენტს აკვირდები 10 ჯერ მეტად, იმიტომ რომ აქ უდაბლესი კომბინაციაც ძალიან მნიშვნელოვანია რა. მე მზად ვარ და წარმატებებს გისურვებ. გულში. ყველა შემთხვევაში ძალიან მაგარი გამოვიდა დღევანდელი თამაში. კი, ხელები ამიწევი. კი ბატონო. მინდა გამოვეხმაურო ასევე წინა მაგიდის კომენტარებს, რამდენიმე კომენტარი იყო, რომ ჩიპების ჩხაკუნი აღიზიანებდათ და საკმაოდ ვიხალისე ამასთან დაკავშირებით. რანაირად შეიძლება პოკერის მაგიდაზე, რომ შემდეგ სეზონში ჩვენ შევიძენთ, არა, ჩიპებს შევიძენთ, რომელსაც ექნება ხმის ტულზე. ხმის დამხშობის არა, დასაწევი. მშვენიერი. რბილი იქნება რა. ანუ დარბილება და დახისტება ექნება რა. ნამდვილად კარგია. ხმა აღარ ექნება. გიგა, შენი სიტყვაა. ქოლ. ქოლ. ჩეკ. გიორგის სიტყვა. 10. Fold. შემოდით ბლაინდები. 6. გიგა. გიორგის სიტყვა. Call. Call, big blind. გიგას თქმა. 10. 10,000. 25. Raise 25. წინა ვარ გიო. აბა ვნახოთ რა 3.5 7. მე სმოლი ვარ. შენ სმოლი ხარ. გიგა შენი თქმა? კი ბატონო. Call. Call, big blind, check. Flop. გიო შენი თქმა. Check. 7.5. 7.5. Fold. გიო შენი თქმა. Call. Call, გიგა, check. ბანკი 14, flop. გიგას სიტყვა. Check. Check. გიგას თქმა. Check, გიორგი. Check. River. Check. მეგობრებო, ვიდეო დავალაიქოთ აუცილებლად. ლაიქის გარეშე აზრი არა აქვს პროექტის გაგრძელებას საერთოდ რა. ფაქტობრივად, იმიტომ რომ Big blind. All in. All in. ეგრე ალგორითმი, თუ რაღაცას უყურებთ, უნდა დაალაიქოთ რა. თუ არ ალაიქებ, მგონია რომ შენი სიტყვა. ულაიქოთ ნუ გავჩერდებით. 15 raise. ოხ, გიო, გიო. რაღაცა ისეთს უსვი, რაც მე არ მყავს. მოვიდა ეგენი უკვე და ეგრევე დაყარა. აი, აი, ახლა გელოდებოდი ძალიან გულისხმობით, მაგრამ იცი თამაშია რა. ბლაინდები შემოდით. სამნახევარი. შენი თქმა გიგა. სამნახევარი და 10 თავზე. 13 ნახევარი სულ. გაქოლა? Call. კი. Flop. მობრძანდით ბატონო გიორგი. გიორგის სიტყვა. ხედავ შენ? 13 თავზე გიო. Fold. აბა რაში გიო, მაშინ მითხარი, რაში გიო? გიო შენი თქმა? თორნიკე ასევე Call. წლევანდელი 17 WSOP-ების სერიის ერთ-ერთ რეიტინგში ქართველი ტოპ 10-ში არის მოხვედრილი თავისი გამარჯვებით. და all in call-ი არის მეგობრებო ამასობაში. ტუზ 10 ტუზ ვალეტი წინ არის ამასობაში გიგა და ვნახოთ. საკმაოდ დიდი ოლინებია, ფლოპზე არაფერი, თერნზე ვალეტი და რივერზე სამწუხაროდ დამარცხდა. მოდი, უნდა გაკოცო. ხელი ჩამორთვევა რა, რა ჯანდაბა. გილოცავ, გილოცავ. ვიცმა ცოტა. გილოცავ. ვიცა ვარ, ვის მერე ვის სიამოვნე თამაში. მე ძალიან მართლა სვეჩი, ანუ ძალიან მაგარი. გულით და სულით გეუბნები რა. ძალიან კაი. ამაში ახლა უნდა გამექოლა ძმა. ჯანს ლაპარაკობ, აბა რა უნდა გექნა? გიორგი, როგორ შეაფასებდი დღევანდელ შენს თამაშს და პროექტზეც რო გვითხრა რამე? პირველ რიგში გილოცავ ფინალურ მაგიდაზე თამაშს. მადლობა დიდი. ზოგადად პოკერს მე ვფიქრობ, რომ შესაბამისი სახელი ჩვენს ქვეყანაში არა აქვს, იმიტომ რომ რაღაცა უფრო აზარტულთან ასოცირდება ვიდრე ინტელექტთან და რეალურად ეს სპორტი და ბევრმა არ იცის, რომ ეს არის ძალიან ინტელექტუალური სპორტი. ძალიან, ესე ვთქვათ, მნიშვნელოვან როლს ასრულებს ადამიანის გონების განვითარებაში. ეს რეალურად ესე არის რა. და ვისურვებდი, რომ ესეთი პროექტები მეგობრული, მთავარია, ხშირად ყოფილიყოს და ხშირად ჩატარებულიყოს. თქვენ წარმატებას გისურვებთ. რაც შეეხება გიგას, ნუ ფანტასტიკურად ითამაშა მთელი თამაში. სწორი თამაში იყო, სწორი კოლები, სწორი ოლინი. მთელი მაგიდა კი გამყარა, მოკლედ და ყველაფერი კარგი. მე ცოტა რთულად დავიწყე, მერე წამოვედი, გაჭირვებით რაღაც ბოლომდე მივედი, მაგრამ ხო სადღაც არასწორი შეცდომა დავუშვი და დავისაჯე, ეს იყო და ეს. წარმატებები მოგეწევა. ძალიან დიდი მადლობა, ამ სეზონის ერთ-ერთი აღმოჩენა არის გიგისთან ერთად. გიგა, კი ბატონო. პირველ რიგში გილოცავ პოკერის YouTube ლიგის მეორე სეზონის გამარჯვებული ხარ, რამე გვითხარი დღევანდელ დღეზე. პირველ რიგში პატივისცემა ოპონენტს, რომელიც მყავდა ჰედსაპში ბატონი გიორგის სახით. მერე წარმატება მინდა უსურვო პროექტს, იმიტომ რომ წეღან გიორგიმ ჩამოაყალიბა რა, რომ მეც ეგრე ვარ, რომ სპორტად აღვიქვამ ამ ყველაფერს. როგორც ვიღაცები ამბობენ, რომ ჭადრაკიც სპორტია, მეც ეგრე ვხედავ ამ ყველაფერს. მიხარია რომ მოვიგე. წინა სეზონის ფინალისტი ვიყავი, დღეს გავაუმჯობესე შედეგი და კვარა მადლობა იმისთვის, რომ შანსი მომეცი, ნათია მადლობა იმისთვის, რომ კარგად დაარიგე ყველა მაგიდის წევრს, რომელიც დღეს აქ იყო. ყველა კარგად თამაშობდა და რა ვიცი, რაც თავში ვთქვი, ისევ იმ აზრს მივყვები, რომ ვისიამოვნე და ჩემი თამაშით დავრჩი პირველ რიგში ნასიამოვნები. წარმატებები პროექტს და თუ დამიძახებთ მესამე სეზონში, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს, კიდე მოვალ. მადლობა, მიყვარხარ, პატივისცემა ჩემ ოპონენტს. გადაცემის წარმმდგენია ონლაინ სპორტული ჟურნალი ლიდერ სპორტი. ყველაფერი სპორტის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა ლიდერ სპორტს და კარგად ბრძანდებოდეთ შემდეგ სეზონამდე მეგობრებო.